50 წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხო, სანამ ცოცხალი ხარ. ბალდრაელი პროექტს განაგძობს, რომლის ფარგლებშიც კიდევ 49 წიგნი და ბიბლია გამოიცემა. ბალდრა მედიის კრეატიული დირექტორის მარიკა დარშიას განცხადებით, პროექტი 50 წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხო, სანამ ცოცხალი ხარ, 3 წლის განმავლობაში წარმატებით მიმდინარეობდა მრავალრიცხოვან კითხულთა სურვილის გამო კი ბალდრამ პროექტის გაგრძელების გადაწყვეტილება მიიღო. Მოთხოვნა ორი იყო, ყველაზე დიდი და მე ყველაზე მეტი სიმრავლეში ამოსული, ეს რომ შესულიყო ბიბლია და რომ გაგრძელებულიყო. ბიბლია შევიდა როგორც ცალკე მთავარი წიგნი და აი ამ ბოლო წიგნის მერე იქნება სწორედ ბიბლია და გრძელდება შემდეგ 49, რომელიც უნდა წაიკითხოთ სანამ ცოცხალი ხართ. ანუ 100 წიგნი თქვენთან არის. კარგია თანამედროვე ტექნოლოგიები, კარგია რომ კომპიუტერიდან ძალიან ბევრ ინფორმაციას ვიღებ, მაგრამ აუცილებელია რომ ადამიანი იყოს წიგნიერი და წიგნთან ურთიერთობა ჰქონდეთ. ხო, ამ დალოცვას ყველა ადამიანი, ვისაც ამ კეთილ საქმეში შეუძლია მონაწილეობა მიიღოს.